PMG. მიმდინარე სეზონზე გავრცელებული ვირუსების უმრავლესობა H1N1 ან იგივე მდღორის გრიპია. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ინფორმაციით, გრიპის ვირუსი დაავადებულთა რიცხვი მზარდია. არსებობს თუ არა ეპიდემიის საფრთხე და როგორ უნდა დავიცვათ თავი? დეტალებით ახლა სტუმართან ერთად თათია ჩაფიჩაძე გვერდება. თათია, დილამშვიდობის. დილამშვიდობის. პატა იბნაძე, დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის სამეცნიერო საბჭოს თავმჯდომარე იმყოფება ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, ბატონო პატა. საკმაოდ მაღალია გავრცელების მაჩვენებლები გასული კვირის მონაცემებს თუ შევხედავთ 85-100,000 მოსახლეს და როგორც ჩვენ საუბრობდით, მონაცემები კიდევ გაიზარდა მიმდინარე კვირაში. რომ გითხრათ დღესდღეობით, რამდენი ავადობის მაჩვენებელი და რეალურად არსებობს თუ არა ამ დროისთვის ეპიდემიის საფრთხე? 221-ია დღეს 100,000 მოსახლეზე მიმართვიანობა. ეპიდემიური ზღვარი საქართველოსთვის ბოლო წლებში არის 450-500 ასეთას მოსახლეზე, მაგრამ ნუ ახლა ეს იმას შეღავოთ არ აძლევს, ასე ვთქვათ, ვინც უკვე ავათარი. ალბათ კიდევ ეს კვირაც მატება იქნება, მერე ველოდებით რომ უნდა შემცირდეს. ყოველ შემთხვევაში, შაშანდელთან შედარებით, რა თქმა უნდა, გაცილებით მეტია წელს ავადობა, დაახლოებით ისეთივია, როგორც შაშანდელურ სეზონზე ქონდა. სად არის ყველაზე მაღალი მაჩვენებელი რომელ რეგიონებში ფიქსირდება? ქალაქებში, დიდ ქალაქებში, თბილისში პირველ რიგში და შემდეგ ქუთაისი, თქვათ, ბათუმი. დანარჩენი სოფელ ადგილებში არის, რა თქმა უნდა, იქაც, მაგრამ ასეთი ინტენსივობით არა. რამ გამოიწვია, როგორია თქვენი შეფასება წელს, რა იყო თქვათ შედარებით გაზრდილი მაჩვენებლების, ვიცით რომ ბოლო წლებში ასეა თუ ისე ამ ტიპის მასშტაბები არის? ხო, ამისი გამოთვლა ძალიან ძნელია ხოლმე, მაგრამ ჩვეულებრივ, როდესაც H1N1-ია, ცოტა უფრო მაშინ ინტენსივობა მეტია ხოლმე, თქვათ, ავადობის, ვიდრე თქვათ H3N2 ან B-ტიპის ვირუსი, როდესაც ცირკულირებს ძირითადად ხოლმე. წელს უკვე ითქვა ეს, რომ ძირითადად, ანუ დღეს ვისაც გრიპი აქვს, პრაქტიკულად ყველას აქვს H1N1, სულ ძალიან ცოტა არის, რამოდენიმე პროცენტია, თქვათ, ვისაც აქვს H3N2. რა სიმპტომების გამოვლენისას უნდა მიმართოს აუცილებლად ექიმს? ჩვენს მაყურებელს კიდევ ერთხელ მოუწოდეთ და ვუთხრათ, რომ პირველ რიგში ვიტყვირო, აი პაციენტისთვის არავითარი მნიშვნელობა არ აქვს, თქვათ, H3 დაემართება თუ H1 დაემართება, ანუ A ტიპის სხვადასხვა უბარი ეს, თუ B ტიპის ვირუსი, პაციენტს დაემართება გრიპი. გრიპის სიმპტომები ყველას ჰქონია ცხოვრების მანძილზე და ზოგს არაერთხელ, იმიტომ რომ გრიპს აქვს ცუდი ეს, რომ გარდა იმისა, რომ ეს ვარიანტებია, რაც მე ვთქვი, კიდე ცოტა იცვლება ხოლმე ყოველწლიურად. იწყება მაღალი ტემპერატურა, თუ ეცარი, თავის ტკივილი, კუნთების ტკივილი, ყელის ტკივილი და ნუ შეიძლება იყოს ხველა კიდე. და ამ შემთხვევაში ეს არის აუცილებელი წინაპირობა იმისა, რომ ექიმს მიმართოთ და მიიღოთ შესაბამისი. თამასაც თავისი, თქვათ, ისეთი წესები აქვს, თქვათ, ბავშვს თუ აქვს 38.5 და მეტი ტემპერატურა ერთი დღის განმავლობაში აუცილებლად უნდა ნახოს ექიმმა, იგივე ეხება ორსულსაც. დანარჩენები, თქვათ, მოზრდილებში თუ 38.5-ზე მეტი ტემპერატურა 3 დღე გრძელდება, აუცილებლად იმანაც უნდა მიმართოს ექიმს და დაუყოვნებლივ ექიმთან მიმართვა, თუ ნახველში გაჩდება, თქვათ, ცოტა მაინც ისხლი ან ესეთ ჩირქის, თქვათ, შესახედაობა ექნება ნახველს, ან თუ ბავშვს განსაკუთრებით სუნთქვის გაძნელება ექნება, დიდსაც ეხება ეს, ან აი თუ გაულუჯდა ბავშვს, თქვათ, ცხვირტუჩის არე, ანუ რაც მიუთითებს სუნთქვის უკმარისობაზე, შესაბამისად პნევმონიის, თქვათ, გართულებით. ყველაზე მეტი შემთხვევა დღესდღეობით ეს არის დიდებში და სრულ მოქალაქეებში, ბავშვებში თუ როგორია ტენდენცია? არა, და დაახლოებით თანაბარია გავრცელება, რა თქმა უნდა, ცოტა უფრო მეტი არის, ვთქვათ, ბავშვთა ასაკში და ნუ აქ არის ძირითადი პრობლემა, რაც არის ის, რომ ვთქვათ, იგივე თქვენი გადაცემა საქმიანი ადამიანებისთვის არის, ნუ დაუშვებენ ავადყოფს, მსუბუქი ავადყოფები დადიან, ავრცელებენ გრიპს და ჩევა იქნება უბრალოდ, იმიტომ რომ დაუშვებენ, ხო, დაუშვებენ ერთ გრიპია, ჩათვალოს რომ მთელი სამსახური ჩაუწვევო მერე. ამიტომ ნუ დაუშვებს გრიპია სამსახურში, იგივე ეხება სკოლაში, ბაღში, ვთქვათ, არ შეიძლება ბავშვი ავადყოფი, ჯამთელმა უნდა იაროს, ავადყოფი უნდა იყოს სახლში.
Gripis vakcina supro ist individualuri datsvis funkcija, imitom rom vakcinis efekturoba aris agat 70-80%, an ganačen šeileba daemartos, magram vrlo subukat daemarteba da, otkvat dzime gartulebebi arikneba. Da amitomat tvat isrom 40000 adamiani visats upasot sakhentripo stavazobs atsras es ari kholme ziritadat magali riskis adamianebi visats gartuleba sheileba mzime shedegebi mogtses da ratkomde eti kontingentebi tvat igive bavshta sakhli mogtsebulta tavshi safari romlebits atsrilia ekhimebi pirvelat tsels შედარებით ასე ვთქვათ ინატლებთან უფრო გაცილებით მეტი ექიმ სულ 40000 ადამიანი აი მაღალი რისკის ჯგუფი აიცრა და მოგეხსენებათ მე ვთქვათ ღიეკარის დღეებით ჩატარდა არა მარტო თბილისში არამედ საქართველოს სხვა ქალაქებში სადაც ასე ვთქვათ სურველები უკვე ვთქვათ აიცრნენ უფასოდ კერძო სექტორშიც რამდენადაც ვიცი დაახლოებით 10000-ზე მეტი ადამიანი უნდა იყოს აცრილი, ასე რომ წელს სხვა წლებთან შედარებით გაცილებით მეტი ადამიანი მაინც აცრილია. ბატონო, რამდენია ზოგადი სურათიდან H1N1 ვირუსით დაავადებულებიდან ძიმე შემთხვევები, ვთქვათ, გარდა იმ ერთი ტრაგიკული შემთხვევისა, რაც ნუ აი H1, ვთქვათ, H3-ისაგან ეს ძალიან ისეთია, ხა გრიპი, ასე ვთქვათ, ძნელი არის ამის ლაპარაკი, მაგრამ უფრო სწრაფად შეიძლება დამძიმდეს ხოლმე. ძიმე შემთხვევები, რა თქმა უნდა, არის, ხოლმე აი ჰოსპიტალიზაციის წილი გვაჩვენებს ხოლმე, ვთქვათ, სიმძიმე როგორია, ჰოსპიტალიზაციის წილიც მომატებულია, წელს, ვთქვათ, იგივე შარშანდელთან შედარებით საკმაოდ მომატებულია ჰოსპიტალიზაციაში რესპირატორული დაავადებებით ჰოსპიტალიზაციის წილი. ასე რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, აი სეზონი ისეთია, საკმაოდ დაძაბული სეზონია, მაგრამ აი ამას რა ეხლა ამ კვირის ეხლა არის, არის საშუალო ინტენსივობა ქვია ამას და ნუ ევროპის რამე. შევადარე ვთქვა წინა წლებს ვის ამავე პერიოდს მსგავსი ტიპის იყო ვთქვა იგივე 3 წლის წინ იყო ყველაზე ვთქვა აი ბოლო წლებში ყველაზე მძიმე სეზონი იყო 9-10 და შემდეგ 10-11 წლების სეზონი. შემდეგ იყო ვთქვა მძიმე სეზონი 3 წლის წინათ და აი წლევანდელი სეზონი დაახლოებით შარშანდელი სეზონია, ანუ შარშანდელთან მეტი, შარშანდელთან დაახლოებით თანაბარი. ბატონო, მე კიდევ ერთხელ მთავარი რეკომენდაციები შესახებ მოქალაქეებს გარდა დამსაქმებლობისა ურჩიოთ, რა შეიძლება გააკეთონ, რა საზრუნო მიმართონ ამ ეტაპზე, აქვს თუ არა აზრი აცრას, ასე ვთქვათ, და ეს დაეხმარება. ნუ აცრა ყოველთვის შეიძლება, უბრალოდ აცრეს შემდეგ იმუნიტეტის გამომუშავება სჭირდება 10 დღე, 2 კვირა. ახლა ან 10 დღეში დაემართოს ადამიანს, მე არ უნდა დააბრალოს, რომ აი აცრა დამმართავ ხო აქ ჩვენთან ისედაც იმდენი ჭორები არის, ვთქვათ, აცრების შესახებ, რომ ეხლა კიდე ესეც დაემატება, არა აცრამ დამმართავ შეიძლება მე ვთქვან აცრის შემდეგ. ამიტომ ნუ აცრა ისე ყოველთვის შეიძლება, მაგრამ კარგია აცრა ოქტომბერში, ნოემბერში, ანუ სანამ სეზონი დაიწყება ხოლმე ჩვენთან გრიპის. რა შეიძლება ხა დანარჩენი, ნუ ავადმყოფმა ხველების ეტიკეტი დაიცვას, თუ ხელსახოცი არა აქვს, ყასე უნდა დაახველოს და აცემინოს და გადადის გრიპი წვეთოვანი გზით, მაგრამ ახლა ასეთ ძიშვიათია, რომ თქვა ხა მე რომ დავახველო, თქვენ შეიძლება ვერ გადაგდოთ, იმიტომ რომ გაწვდილი ხელზე უფრო შორს ბრძანდებით, მაგრამ ეს წვეთები მოხდება რამე საგნებს, როდესაც ცივა და მზე არ არის, მაშინ ვირუსი ძლებს რამდენიმე საათი, ანუ მე ხელს მოკიდებს ადამიანი, თქვათ, მე ან ასე გააკეთებს, ან ასე გააკეთებს, ან ასე, ანუ ლორწოვანებს შეეხება, ასე გადადის, ამიტომ ხელების დაბანა.
იყიდოთ. აი ძალიან ასე ვთქვათ, კარგი პროფილაქტიკური საშუალება. ბატონო, ბატა და ასე სხვა თუ რა თუ არის კიდევ გავრცელებული წითელაზე საუბრობდით წლევანდელი კუთხით, წლევანდელი წელი ამ კუთხით როგორია? ხო, ნუ სამწუხაროდ წითელა არ ჩერდება, გრძელდება, ასე ვთქვათ, წითელა საფეთქება, რომელიც დაიწყო ჯერ კიდევ შარშან წლის ბოლოს და ნუ ახ წითელას, აი წითელას მხოლოდ აცრები თუ გააჩერებს. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. იმედია რეკომენდაციები გათვალისწინებული იქნება და იმედია ეპიდემიის საფრთხე არ იქნება და სადღაც გაჩერდება HRT-NRT. პატა იმნაძე, დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის წარმომადგენელი სტუმრობდა საქმიან დილის ეთერში. მადლობა თათიას და მის სტუმარს, ყველა ჯანმრთელობას გისურვებთ. რა თქმა უნდა, ამისათვის აუცილებელია ყველა იმ პირობის დაცვა, რომელზეც ახლა ვსაუბრობთ.